ეს რაბათი ახალციხის ისტორიული უბანი. აქ ერთმანეთის გვერდის წლების განმავლობაში ცხოვრობდნენ სომხები, რუსები, ქართველები, ებრაელები, ბერძნები. აქვეა ერთმანეთის გვერდით მდებარე კათოლიკური, სომხური, გრიგორიანული, მართლმადიდებლური ეკლესიები, ასევე ებრაული სინაგოგა და მეჩეთი. თუმცა ამის შესახებ არავის ინფორმაცია არ აქვს, რადგან არანაირი მიმანიშნებელი აბრა აქ არ მდებარეობს. ეს საქართველოში მდებარე ყველაზე ძველი სინაგოგაა, თუმცა მინიშნებები აქაც არ არის. 2 წლის წინ აქ ისტორიული წარსული გაცოცხლდა. 7 ჰექტარ ტერიტორიაზე არაერთი ისტორიული ნაგებობაა, თუმცა ყველაფერი მინიშნებების გარეშე. თუ ტურისტი გიდს არ აიყვანს, რაშიც გარკვეული თანხა უნდა გადაიხადოს, ვერ მიხვდება, რომ ეს ციტადელია, ადგილი, საიდანაც საუკუნეების განმავლობაში სამცხე საათაბაგო იმართებოდა. ეს კი უძველესი მესხური დარბაზია, ყველანაირი წარწერებისა და მინიშნებების გარეშე. რაბათში სხვა ადგილებსაც არსად არ აქვს წარწერები ან მინიშნებები. რაბათის პრობლემები ამით არ მთავრდება. ისტორიული ცენტრი ქალაქის ცენტრისგან საკმაოდ მოშორებით მდებარეობს, რის გამოც როგორც ტურისტებს, ისე ადგილობრივ მკვიდრებს ფეხით უჭირთა გამოსვლა. ამის გამო ხშირად თავს იკავებენ ღამით ხეივანში სეირნობისაგან. მიუმართავ ქალაქის მერს იმისთვის, რომ რაბათი კიდევ უფრო პოპულარული ტურისტული ცენტრი გახდეს, ისეთი როგორც ევროპის ქვეყნებშია, და აყენონ ის შემოსასვლელში საინფორმაციო აბრა. გარდა ამისა, დანიშნონ ტურისტული მარშრუტი ქალაქის ცენტრიდან რაბათის მიმართულებით.